გამარჯობა, ქართულ სტუდია აგრძელებს მუშაობას კვლავაც დისტანციურ რეჟიმში, მე ჟურნალისტი საბა წიწიკაშვილი ვარ. ცხინვალში მცხოვრებმა სამოქალაქო აქტივისტმა, გაზეთ სამხრეთ ოსეთის რედაქტორმა თემურ ცხურბათმა სოციალურ ქსელში საკმაოდ საინტერესო განცხადება გამოაქვეყნა. ის თანამოქალაქეებს მიმართავს შეკითხვით. მეგობრებო და არა მეგობრებო, ხომ არ დადგათ რომ დავიწყოთ ადეკვატურ და არაადეკვატურ ქართველებთან დიალოგი. რესპუბლიკა სამხრეთ ოსეთი არ წარმოადგენს პრობლემას ნორმალური ურთიერთობისთვის, წერს თემურ ცხურბათი. ამ პოსტმა სოციალურ ქსელში საკმაოდ არაერთგვაროვანი რეაქცია გამოიწვია. კომენტარების რაოდენობა 2 დღეში 700-ს გადააჭარბა. არასაჯარო განცხადებას და მის ქვეშ გამართულ დისკუსიას საქართველოში ის ადამიანები ეცნობიან, ვინც სამოქალაქო აქტივისტს იცნობს და Facebook-ზე დამეგობრებულია. მათ შორის არის ქალბატონი ლია ჩლაჩიძე, რომელიც დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი იქნება. ვიდრე სტუმართან დავიწყებთ საუბარს, მანამდე მოვისმინოთ თემურ ცხურბათის მოსაზრება იმ ინტერვიუდან, რომელიც გუშინ სტუდია რემ გაავრცელა. Будущее. Вот сейчас мы очень часто апеллируем к прошлому, там царице Тамаре, Давиду. А мне интересно будущее, чтобы в будущем мы наладили нормальные отношения. И главным в нашем диалоге является равенство. То, что у нас есть кредит доверия друг к другу и равенство. В общем, я приветствую грузинского зрителя. Хочу довести до него то, чего хотят осетины. И самое главное, наш диалог должен идти на равных. Главная ошибка наших взаимоотношений в том, что официальная Грузия не признает официальную Южную Осетию в качестве стороны переговоров. А у нас с тобой переговоры равных. Это мне нравится, это я считаю правильным. Я думаю, мы о чем-то сможем договориться. Вот пока все. Давай я дальше. დიაში როგორც შეგვიძლია ჩვენი გადაცემის სტუმარია ქალბატონი ლია ჩლაჩიძე, ერგინეთში ომის მუზეუმის ხელმძღვანელი. ქალბატონი ლია გაეცნო ამ განცხადებას, რომელიც თემურ ცხურბათმა გააკეთა თანამოქალაქეების მისამართით და გვინდა რომ ამ თემაზე ვისაუბროთ იმ ადამიანთან, რომელმაც ასე ვთქვათ, განიცადა ომის ტრაგედია, რომელიც იბრძვის ამ ურთიერთობების აღსადგენად და საინტერესო იქნება სწორედ ქალბატონ ლიას მოსაზრება. მოგესალმებით ქალბატონ ლია, დიდი მადლობა იმისათვის, რომ გამონახეთ დრო ჩვენთვის. პირველ რიგში მინდა გკითხოთ, მოულოდნელი იყო თუ არა ბატონი თემურის ეს განცხადება თქვენთვის და რას ფიქრობთ, რა შეფასებას გააკეთებთ იმ განცხადებასთან დაკავშირებით, რაც მან სოციალურ ქსელში გამოაქვეყნა? მოგესალმებით საბა, ძალიან დროული და აქტუალურია ეს საკითხი და მე მიხარია რომ თქვენ ოპერატიულად გამოახმაურეთ აი ამ მის სოციალურ ქსელში გავრცელებულ განცხადებას. ვისაც ცხინვალთან ხომია შეხება ან დღესაც აქვს შეხება, ყველა მისის ვინ არის თემურ ცხოვრებოვი. ეს არის ჟურნალისტი, ეს არის უფლებადამცველი, ეს არის მეომარი, რომელიც იარაღით ხელში სხვადასხვა შორის იბრძოდა ქართველების წინააღმდეგ. ეს არის სამოქალაქო აქტივისტი და გარკვეული წრეებისათვის ოდიოზური ფიგურა, საკმაოდ მიუღებელი, რადგან მის მიმართ ძალიან ხშირად ფიზიკური ძალადობაც კი განხორციელდა. ყველას ახსოვს ალბათ ეს ფაქტი. მე არ მიკვირს, რომ თემურმა აღნიშნული წინადადება პოსტი დადო თავის, ასე ვთქვათ, სოციალურ ქსელში თავის Facebook გვერდზე და მას მოყვა ძალიან სერიოზული განხილვა და გამოხმაურება. ამ დილას კიდევ გადავხედე მე, უბრალოდ მე როგორც კი დადო, მაშინ ვნახე, იმიტომ რომ ჩემი მეგობრების სიაშია, ასე ვთქვათ, თემურ ცხოვრებოვის და დღესაც გადავხედე მის პოსტს და 700-ზე მეტი გამოხმაურება, კომენტარია დაწერილი. ეს იმას ნიშნავს, რომ ცხინვალისათვის ეს საკითხი ძალიან აქტუალურია და ასე ვთქვათ, ისტორიული გამოცდილებიდან გამომდინარე, ისტორიული ცოდნიდან გამომდინარე, დღევანდელი სიტუაციის
გათვალისწინებით, ვისაც ეზარება და ვისაც ხელიწიფება და არ ხელიწიფება, სულ ყველას აქვს გამოხმაურება აღნიშნულ პოსტზე დაწერილი. მე ვფიქრობ, დღეს ძალიან აქტუალურად აქტიურად დადგა ეს საკითხი ცხინვალში, იმიტომ ეს ჩემი სუბიექტური აზრია, თუმცა მე არ ვიცი ამ საკითხზე არ მისაუბრია არავისთან, რადგან ცხინვალი დღეს არის სრულ იზოლაციაში მოქცეული. ამ კორონავირუსის მსოფლიო ეპიდემიასთან დაკავშირებით თქვენ კარგად იცით, რომ რუსეთმა ჩაკეტა ცხინვალში როკის გვირაბი და ცხინვალში შემოსასვლელი გზა. ამიტომ ცხინვალი დღეს სრულ იზოლაციაშია. საქართველოსთან მას ჩაკეტილი აქვს გზა გნებავთ ახალგორის მხარეს, გნებავთ ერგნეთის მხარეს, თუმცა რამოდენიმე მანქანას მე ვხედავ აი აქ ჩემი სახლიდან, რამოდენიმე მანქანას სასწრაფო დახმარების მანქანა გამოვიდა ცხინვალიდან, ალბათ გადაიყვანა ავადმყოფები თბილისში სამკურნალოდ. და ცხინვალში არასახარბიელო სიტუაცია დღევანდელი დღიდან გამომდინარე. იმასთან დაკავშირებით, რომ სამედიცინო სფერო იქ ასე ვთქვათ მოიგოძლებს. ყოველდღე იზრდება დაინფიცირებულთა რიცხვი კორონავირუსით და ეს იმას ნიშნავს, რომ ესენი არიან ცარიელი ხელებით აი ამ ხელა პრობლემასთან შეჭიდებული. რადგან აღარ არის მიმოსვლა რუსეთთან, საქართველოსთან არ უნდათ მათ ურთიერთობა, თუმცა ჩვენმა ხელისუფლებამ რამდენჯერმე შესთავაზა ურთიერთობა და ვიცი, რომ თვით მედიცინის მუშაკებს შორის კიდევ არიან დაავადებული ამ კორონავირუსით. სწორედ მე ასე ვფიქრობ, ეს გახდა მიზეზი იმისა, რომ თემურმა გადააგდო ასე ვთქვათ ანკესი. მოსინჯა ადგილობრივ მოსახლეობაში და ასე ვთქვათ თანამოქალაქეებში ის აზრი იმასთან დაკავშირებით, რამდენად შეიძლება აღნიშნული თემა უფრო მეტად გავრცელდეს და ამაზე დაიწყოს დიალოგი. როდესაც გადავხედე აი ეს ამ კომენტარებს, მე მივხვდი, რომ კომენტარები ასე ვთქვათ, მირჩემებურად დავახარისხე სამ ნაწილად. ერთი კომენტარების ავტორთა ერთი ნაწილი არის კატეგორიულად წინააღმდეგი. მათთვის კატეგორიულად მიუღებელია საქართველოსთან დიალოგი და 1000 ასე ვთქვათ ცუდი სიტყვებით ამკობენ ქართველებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მეორე ნაწილი ფიქრობს იმას, რომ საქართველოსთან დიალოგი შეიძლება თუ საქართველო აღიარებს მათ დამოუკიდებლობას, მაგრამ აქვე თვითონვე ამატებენ, რომ ეს არის წარმოუდგენელი მათი მხრიდან, რომ საქართველო არასოდეს არ აღიარებს სამხრეთ ოსეთის დამოუკიდებლობას და მათ უნდათ მეზობლობა ჩვენთან. არ უნდათ მეგობრობა, უნდათ მხოლოდ და მხოლოდ მეზობლობა, გაიხსნას ის გზები, მათ თავისუფლად იმოძრავონ, გადაადგილდნენ ასე ვთქვათ შეუზღუდავად, მაგრამ უპირველეს ყოვლისა მათ უნდა აღიარონ სამხრეთ ოსეთის რესპუბლიკის დამოუკიდებლობა. და მესამე ნაწილი, რომელიც თვლის, რომ აღნიშნულ დაძაბულ სიტუაციაში, ესე იგი ქართულ, ოსურ და რუსულ ასე ვთქვათ კონფლიქტში, ამ დაძაბულობაში არც ერთმა მხარემ არ მოიგო. საქართველოს არ მოიგო მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ მან დაკარგა ტერიტორიები და ღმერთმა არ იცის კიდევ რამდენი ხანს იქნება დაკარგული ის ჩვენთვის და როდის დაბრუნდება საქართველოს ასე ვთქვათ იურისდიქციაში, საქართველოს წიაღში. მეორე რომ სამხრეთ ოსეთი ასე ვთქვათ მოექცა იზოლაციაში და მას მხოლოდ და მხოლოდ გასასვლელი აქვს რუსეთთან. რომ სამხრეთ ოსეთი დარჩა მხოლოდ და მხოლოდ რამდენიმე სახელმწიფოს მეორე ასე ვთქვათ მეორე ხარისხოვანი სახელმწიფოს აღიარების ქვეშ. ეს არის ვენესუელა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რომელიც მათთვის არაფერს ამინც არ ქმნის და პლუს ამას საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას, რადგან აღიარებს თანამედროვე სამყარო, მსოფლიო, მათ ნაკლებად უჩნდებათ იმის განცდა, რომ ოდესმე ეს აღნიშნული სახელმწიფოები, რომლებიც კეთილგანწყობილი არიან საქართველოს მიმართ და მათთან აქვს დიპლომატიური, ჩვენთან აქვს დიპლომატიური ურთიერთობები, მათ როდისმე აღიარებენ როგორც დამოუკიდებელ სახელმწიფოს. და მესამე ეს არის რუსეთი, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ სამხრეთ ოსეთის რესპუბლიკის, ეგრეთ წოდებული რესპუბლიკის მიმართ არის მხოლოდ და მხოლოდ გამღები ფინანსური, ასე ვთქვათ, ნაკადებისა, აფინანსებს და
რესპუბლიკა ისევ გაპარტახებულია და კაცმა არ იცის ვის ჯიბეებში ილექება ეს აღნიშნული ფინანსები და ყველა მის ითქმის რომ ადგილობრივი ჩინოვნიკების ჯიბეებში რომლებიც ფეშენებელ ბინებს ყიდულობენ მოსკოვში საზღვარგარეთ და ასე შემდეგ აწყობენ თავიანთ ცხოვრებას და ასე შემდეგ მე ძალიან და მე მართალი გითხრათ აი მესამეას ვეთანხმები საზოგადოების მესამე აი ამ ნაწილისას რომლებიც ფიქრობენ რომ ეს აღნიშნული მიმართულება ვერ გაურკვევია თვითონ ოსურს საზოგადოებას. რაღაცა თითქოს მოჯადოებული წრი არის, წრიალებენ. არა, ჩვენ უნდა ვიყოთ დამოუკიდებლები, მაგრამ ვისგან უნდა იყვნენ დამოუკიდებლები, როცა ისინი რუსეთზე არიან ყველანაირად დამოუკიდებულები. აი, ხომ ხედავთ რუსეთმა რაღაცა გარკვეული პერიოდით, აი ამ ახლა კორონავირუსის პერიოდში ისინი მიატოვა, ასე ვთქვათ, და მათ შეექმნათ თითქმის კოლაფსი. და მე ვფიქრობ, რომ ამაზე ისინი აგებენ ილუზიებს და ამ შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ თვითონ ის ფაქტი, რომ დაიწყო ამ თემაზე ფიქრი და დაუშვათ დისკუსია, ეს უკვე პოზიტიურია, რადგან თემა დაიძრა. დიახ, და სხვათა შორის სწორედ აი ამ ერთ-ერთმა მომხმარებელმა გააკეთა საკმაოდ ვრცელი განცხადება, პოსტი, კომენტარი იმასთან დაკავშირებით, რომ სწორედ აი ამ რამდენი ყველა მხარემ დაკარგა გარკვეული ყველა მხარეს აქვს დანაკლისი აი ამ ომის გამო და სწორედ მას მოყვა ძალიან ბევრი კომენტარი მის ქვეშ ეს გვარად აბაებია თუ არ ვწდები. ქაბატონია, თქვენ როგორ ფიქრობთ დიალოგის დროს რა თემები უნდა გადაიწიოს გვერდით, ანუ რაზეც შეიძლება მხარეებმა წინასწარ იცოდნენ, რომ ამაზე ვერ შეთანხმდებიან და რა თემებზე უნდა დაიწყონ დიალოგი განსაკუთრებით იმ შემთხვევაში, თუ წამოვიდა de facto ხელისუფლება ამ დიალოგზე. მთლიანად აი ამ კომენტარებიდან და საერთოდ შექმნილი სიტუაციიდან მე მხოლოდ ერთი აზრი დამრჩა საბა, რომ ჯერჯერობით დღეისათვის ოსური საზოგადოება მზად არ არის დიალოგის დასაწყებად. ეს არის ცალსახად. ეხლა რაზე შეიძლება ჩვენი შეხების წერტილები დაემთხოს ერთმანეთს, რაც შეიძლება ჩვენი ურთიერთობა, ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემაა სხვათა შორის და მადლობთ ამ კითხვისათვის. ეს არის ეკონომიკური ურთიერთობა აუცილებლად. ეს არის კულტურული ურთიერთობა აუცილებლად. აი ეკონომიკიდან გამომდინარე, ეკონომიკური ურთიერთობიდან გამომდინარე, უპირველეს ყოვლისა ამ ეტაპზე არანაირ სტატუსზე არ შეიძლება ლაპარაკი. ეს კიდევ უფრო 10-15-20 წლით უკან გადაგვაგდებს. მე ვფიქრობ, რომ დღეს ჩვენ წამოვწიოთ ეს სტატუსი. ასე თუ ისე მუშაობს სამედიცინო სფერო, უნდა აუცილებლად იმუშაოს ეკონომიკურმა კავშირებმა და კულტურულმა კავშირებმა. აქ ძალიან მნიშვნელოვანია შერეული ოჯახების ფაქტორიც. მე აი აქ ერგნეთში მყავს მეზობლები, ოსის ქალები, რომლებსაც აქვთ ოჯახი ყავს დატოვებული ცხინვალში. ვერ დაანგრიეს ოჯახი და თვითონ თავიანთ შვილებსა და მეუღლეს გამოყვნენ აქეთ ჩვენ მხარეს, ხო? მაგრამ მათი ნახევარი, ესე იგი, ჩათვალეთ, რომ მათი ნახევარი გულის ნაწილი იქითაა დარჩენილი. დედებთან, მამებთან, და-ძმებთან და ასე შემდეგ. აი, ეს ხალხი ძალიან დიდ შემარიგებელი ფაქტორი იქნება ორი ჩვენი გახლეჩილი საზოგადოებისათვის. ესეც აუცილებლად უნდა გამოვიყენოთ და რაც მთავარია, სახალხო დიპლომატია უნდა აღდგეს. თუმცა, აი, დააკვირდით საბა, პიროვნულ დონეზე ნებისმიერი სფეროს წარმოადგენლები მზად არიან ერთმანეთთან ურთიერთობისათვის. მზად არიან. მე მაგალითად ყველას კარგად გახსოვთ, როცა მე ცხინვალში მუშაობდი, მუდმივი შეხება მქონდა ბატონთან, ბორის ჩოჩიერთან, ხო? მან დღეს არა, რამდენიმე ხნის უკან გამომიგზავნა მეგობრობა Facebook-ზე. ესე იგი, მას აინტერესებს. ჩემი აზრი, აინტერესებს დაუშვათ ის სიტუაცია, რაც საქართველოში ხდება. თუმცა არაფერს არ მეკითხება, მაგრამ თვითონ ის ფაქტი, რომ მას უნდა ურთიერთობა, მე ვფიქრობ, რომ რაღაცა საიმედო ფაქტორია. დიახ.
თქვენ რას ფიქრობთ? მიაქცევით ალბათ ყურადღებას, რომ საკმაოდ ბევრი დიდი რაოდენობით ახალგაზრდები მიდიან სასწავლებლად რუსეთში და 270 კურსანტი დაბრუნდა რუსეთიდან. ეს საკმაოდ დიდი ციფრია მეთანხმებით და ამ კუთხით მე მგონი უფრო მეტი უნდა შესთავაზოს სახელმწიფომ, რომ იმ ადამიანებს, ვინც იქ ცხოვრობს, ჩვენს უმაღლეს სასწავლებლებში ამ მეტი საშუალება მისცეს განათლების. თქვენი ინფორმაციით არის რამე ნაბიჯები ამ კუთხით საქართველოს ხელისუფლების მხრიდან? ისიც რა, მე ვიცი რომ არის ნაბიჯები სამოქალაქო შერიგებისა და სამოქალაქო თანხმობის სამინისტრომ გარკვეული ნაბიჯები გადადგა განათლებასთან დაკავშირებით, შესთავაზა სხვადასხვა პროგრამები, დისტანციური სწავლება შესთავაზა რამდენადაც ვიცი უმაღლეს სასწავლებლებში და ასე შემდეგ, მაგრამ მან რეალურად უნდა დაანახოს იქაურ ახალგაზრდებს, რომ ჩვენთან სწავლება, რა თქმა უნდა, უპირატესია. აი მაგალითად, ხო შეიძლება პიარის დონეზე, მაგალითად, რამოდენიმე ადამიანი გააგზავნოს, იქ იყოს ინკოგნიტოდ, ნუ გაახმაურებენ ამას, სულაც არ არის საჭირო. გააგზავნოს უცხოეთში სასწავლებლად. აი ეს ჩვენი ვიზა ლიბერალიზაცია, ჩვენი უვიზო რეჟიმი უფრო მეტად გამოიყენოს იმ ადამიანებისათვის, ახალგაზრდებისათვის, რომლებსაც წაიყვან ევროპის სახელმწიფოებში, ბალტიისპირეთის დაუშვათ, რა მნიშვნელობა აქვს და მათ იქ მიიღებენ ისინი განათლებას. იგი დაუფინანსებს ამ სწავლას და ასე შემდეგ. ეს ძალიან დიდი ფაქტორებია. ანდა ხო შეიძლება მაგალითად მე შევთავაზეთ ალბათომხეთის ფინანსების არსებობის შემთხვევაში, რომ მაგალითად ცხინვალიდან 10 ქალი წაიყვანოს ევროპის სხვადასხვა სახელმწიფოებში. 3-4 დღე დაათვალიერებინოს, ანახოს როგორ ცხოვრობ. ჩაკეტილები არიან, საბათ ცხინვალში და ცხინვალის გარეთ მათ სამყარო ვერ წარმოუდგენია ძალიან დიდ ნაწილსა. ვისაც აქვს იმის საშუალება რომ წავიდეს, თვითონ წავიდეს დამოუკიდებლად საზღვარგარეთ, იმას არ მოუნდება არასოდეს ისინი სხვა კატეგორიის ადამიანები არიან და მათ არ მოუნდებათ საქართველოსთან ურთიერთობა თავისთავად ხადია, მაგრამ როდესაც დაინახავენ რომ შენ მათზე ზრუნავ ხელშესახებად, კი ბატონო, ისინი აუცილებლად წამოვიდნენ ჩვენსკენ. და კიდევ ერთი ფაქტი. ძალიან ბევრი ადამიანი, ახალგაზრდა, რომლებმაც ცხინვალში დაამთავრეს სხვადასხვა უმაღლესი სასწავლებელი და მიიღეს იქაური დიპლომი, აქ ვერ ეწყობიან სამსახურებში. აი ეს უნდა მოხდეს ამ დიპლომების აღიარება ჩვენი განათლების სამინისტროს მხრიდან. მე კონკრეტულად მაგალითად ვიცი 2 ადამიანი, რომლებიც დიდი ხანია იბრძოდნენ და მეც ვეხმარებოდი, მაგრამ არაფერი არ გამოგვივიდა. უნდა აღიარებული იქნას მათი დიპლომები, რომ მათ სრულფასოვნად შეძლონ აქ დაიწყონ მუშაობა. აი ეს პატარა მცირედია, მაგრამ აღნიშნული დეტალების გათვალისწინებით მოხდება ნელ-ნელა იმ დიდი საქმის გაკეთება, რისკენაც ჩვენ ვისწავლით. გასაგებია. და ჩვენი საინტერესო საუბარი რომ დასასრულისკენ წავიყვანოთ, განსაკუთრებული აქცენტი მაინც კეთდება უსაფრთხოებაზე, მაგალითად რომ არ იყოს რუსი ჩვენ ანუ ქართველებსა და ოსებს შორის, ისინი მათ მაინც აქვს შიშის ფაქტორი, რომ სახელმწიფო საქართველოს იარაღს გამოიყენებს. ამ კუთხით ალბათ ესეც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მომენტია, როდესაც დაინახოს ცხინვალის მოსახლეობამ, რომ იარაღს არ გამოიყენებს სახელმწიფო ამ მსგავს რამე შემთხვევაში. თუ არის კიდევ ეს მიმართულება მათ მოსაზრებებში აქტუალური, შიშის ფაქტორი? კი, ძალიან აქტუალურია, მაგრამ ომის დამთავრებიდან 2008 წლის ომი მაქვს, აგვისტოს ომი მაქვს ფედერალობაში, იქიდან თითქმის 12 წელი გავიდა და არა მარტო ადგილობრივები იქ მცხოვრები, ესე იგი საზღვრის გადაღმა მცხოვრები ადამიანები, არამედ მთელი მსოფლიო საზოგადოება ხედავს, რომ საქართველოს არ გადაუდგავს არც ერთი ნაბიჯი იმისათვის, რომ დაძაბულიყო სიტუაცია, ესკალაცია მომხდარიყო სიტუაციის. ესე იგი, ჩვენ ნელ-ნელა მივდივართ იქითკენ, რომ ახლა გადაღებული არაღიარების ხელშეკრულება დავდოთ, არა უკაცრავად იარაღის გამოუყენებლობის ხელშეკრულება დავდოთ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე ვფიქრობ, რომ აი ამ 12 წელმა დაამტკიცა, რომ საქართველო არ აპირებს იმ წინა ხელისუფლების, ასე ვთქვათ, აი ამ გზით სიარულთა იარაღის გამოყენებას. სწორედ ისინი ამით აპელირებენ ისინი, რომ აი ისინი ჩვენ დაგხოცეს, მდინარე ქალაქს თავს დაგვესხნენ,
გავანადგურეს, დაგვიხოცეს და ასე შემდეგ. თითქოს საქართველოს მხარეს არავინ არ მომკვდარა, არავინ არ დაჭრილა. და ჯერ სად იყო 91 წელს ჩემი მეუღლე რომ მოკლეს მათ სად იყო მაშინ ესეთი ფართომასშტაბიანი დაძაბული ან ომი და ან ესკალაცია. ამიტომ მე ვფიქრობ რომ აი ეს ძალიან დიდი პლუსი უნდა გამოიყენოს საქართველოს ხელისუფლებამ და საერთოდ კონფლიქტოლოგიის მიმართულებით ძალიან დიდი სამუშაოა ჩასატარებელი. მე ვფიქრობ ძალიან ბევრი საქმეა გასაკეთებელი. ეს არის არაფორმალური შეხვედრები და პლუს ამას ჩვენ ყველაფრის გაპიარება გვიყვარს ხოლმე. ეს უნდა მოხდეს ძალიან წყნარად, ძალიან შვიდად და შეიძლება დახურულ საზოგადოებაშიც, რადგან ჩვენ უფრო შორს მიმავალი ისინი გეგმები გვაქვს და უფრო მიზანი გვაქვს იმისა, რომ ნამდვილად აღდგეს ურთიერთობა ჩვენ შორის. დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. მე შეგახსენებთ ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო ქალბატონი ლია ჩილაჩიძე, ერგნეთში ომის მუზეუმის ხელმძღვანელი. გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. მადლობა, მეც დიდი მადლობა. ნახვამდის.